15 ნოემბრის შემდეგ საგანგებო სამსახურის ნომრების პირველი ინდექსი იცვლება. 01-იანი ჩაანაცვლებს სახანძრო სამაშველო სამსახურის ნომრები 01 და 011, 11 და 111 შეიცვლება. სატრაფო დახმარების ნომერი 03 და 033 შეიცვლება ნომრით 133. გადის საავარიო სამსახურის ნომერი 04-144. საპატრულო სამსახურის ნომერი 022-ის ნაცვლად 122 იქნება. დაცვის პოლიციას კი ნომერზე 125 დაუკავშირდები. შეიცვლება ყველა ორგანიზაციის და სამსახურის ტელეფონების მოკლე ნომრები, რომლებიც ციფრი 0-ით ან ციფრი 8-ით იწყება. სპეციალურ ნომრებზე დარეკვის წესი კი შემდეგი იქნება. თუ გამოსადახებელი აბონენტი იმავე ქალაქის ან მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში იმყოფება, სადაც ის სამსახური ან ორგანიზაცია მდებარეობს, რომელთან დაკავშირებაც სურს, უნდა აკრიფოს მხოლოდ სამსახურის მოკლე ნომერი. ხოლო თუ გამოსადახებელი სამსახური ან ორგანიზაცია და აბონენტი სხვადასხვა ქალაქში მდებარეობენ, მაშინ სპეცნომრის წინ უნდა აიკრიფოს პრეფიქსი 8. 15 ნოემბრიდან ორი კვირის მანძილზე ძველი და ახალი ფორმატის ნომრები ერთდროულად იმოქმედებს. Ну, это არის უკვე ბოლო ეტაპი. შეიძლება სპეციალური და საგანგებო ნომრები, როგორც არის პოლიცია, სახანძრო სამსახური, სამედიცინო სამსახური, ასევე შემოღებული იქნება ერთიანი ევრო ნომერი 112 და ყველა ნებისმიერი საგანგებო სიტუაციების დროს ამ ნომერზე დაკავშირების შემთხვევაში გამოძახებული იქნება შესაბამისი სამსახური.